такая, лучшего общества на свете не существует. და მიზეზი მარტივია, რადგან ამაზე უკეთესი საზოგადოება არ არსებობს სამყაროში. А что-то вот происходит с экраном постоянно. Это а как мне сделать так, чтобы вы все были на экране? Вот кто-то этим руководит процессом. Вы можете нажать сверху View на английском, и там Gallery выбрать, и все будут потом видно. М, Да, благодарю вас. Hare Krishna. Итак, э, нам не сказано, повезло в этой жизни, что мы имеем возможность соприкасаться с Господом в его литературном воплощении. ჩვენ ძალიან გაგვემართლა ცხოვრებაში, რომ საშუალება გვაქვს შევეხოთ უფალს მის ლიტერატურულ გამოვლინებაში. Известно, что весь мир творится из эфира. ცნობილია, რომ მთელი სამყარო ეთერისგან იქმნება. Может быть, у нас недостаточно сил и знаний, как это делать, но факт есть факт, что эфир, он ближе всего к сердцу, и через то, что мы слышим, э, эмоции быстрее возникают у нас. შეიძლება მთლად საკმარისი ცოდნა არ გვაქვს ამის გასაგებად, მაგრამ ფაქტია, რომ ეთერი უფრო ახლოა გულთან და რასაც ჩვენ ვისმენთ, უფრო მეტად შედის ჩვენს გულში. Это Бхагавата Пурана не отлично от Бога. ეს Bhagavata Purana არ განსხვავდება ღმერთისგან. М. И это Шрила Прабхупада анонсирует в каждой песне, в каждой части Шримад Бхагаватам, что эта Бхагавата Пурана, она взошла сразу после того, как Господь Кришна покинул вместе с религией, знаниями и прочим, ушел в свою обитель. შლა პრაბჰუპადა ყოველ სიმღერაში ანონსირებს ახდენს იმის, რომ ეს Bhagavata Purana ამოვიდა მზესავით მას შემდეგ, რაც კრიშნა რელიგიასთან, ცოდნასთან და სხვა დანარჩენთან ერთად წავიდა თავის სამყოფელში. Эта Пурана принесет свет людям, утратившим способность видеть в непроглядной тьме невежества века Кали. ეს პურანა მოუტანს ხედვის სინათლეს იმ ადამიანებს, რომლებმაც დაკარგეს ხედვის უნარი კალის ეპოქის უგუნურების წყუდიათში. Очень важно, когда мы читаем и вчитываемся в содержание Шримад Бхагаватам, в это время там учиться присутствовать. Это очень важно. როდესაც შრიმად Bhagavatam-ს ვკითხულობ, ძალიან მნიშვნელოვანია ვისწავლოთ თანამყოფობა ამაში. Почему? Потому что если мы не прочувствуем то, что там происходит, то тогда мы это кино не посмотрим. რატომ? რადგან თუ ჩვენ არ ვიგრძნობთ იმას, რაც იქ არის აღწერილი, მაშინ ჩვენ ვერ შევძლებთ ამ კინოს ყურებას. У каждого, наверное, из присутствующих есть опыт, когда они смотрели индийское кино. ალბათ ყოველ აქ დამსწრეს აქვს გამოცდილება, როცა ინდურ ფილმს უყურებენ. Я замечал, что даже очень и очень выдержанные люди часто плакали. მე შემიმჩნევია, რომ ძალიან თავშეკავებული ადამიანებიც კი ხშირად ტიროდნენ. А причина в чем? Их заставляли проникаться настроением сюжета. მიზეზი ის არის, რომ მათ აიძულებდნენ, რომ სიუჟეტის განწყობილობაში შესულიყვნენ. И они сопереживали этим актерам. და ისინი განიცდიდნენ ამ მსახიობებთან ერთად. Что требуется от нас? Слишком дорогие истории, которые
нам поведано Бхагаватам, чтобы пройти мимо по касательной. და ჩვენგან რა მოითხოვება, ან ძალიან ძვირფასი ისტორიებია მოთხრობილი ფაგავატამში იმისთვის, რომ უბრალოდ გვერდზე აუაროთ. Я хочу, прежде чем мы приступим к изучению текстов из Шримад Бхагаватам, рассказать одну историю, которая уже вам известна для освежения памяти. სანამ ჩვენ შემат ფაგავატამის ტექსტების შესწავლაზე გადავალთ, მინდა ერთი ისტორია მოგიყვეთ, რომლებიც თქვენ უკვე იცით. Один монах, путешествующий монах, зашел в большую деревню, увидел там храм и решил пойти помолиться. ერთი აა ერთი ბერი მოგზაურობდა და ერთ სოფელში მივიდა, იქ ტაძარი ნახა და მოისურვა, რომ შესულიყო დაელოცა. И когда зашел, он увидел, что проповедует в одеждах священника бес. და როცა იქ შევიდა, ნახა, რომ ეშმაკი ქადაგებდა მღვდლის ტანსაცმელში. Он очень удивился и спрятался за колонну и стал внимательно слушать. ძალიან გაუკვირდა, მიიმალა სვეტის უკან და ყურადღებით დაიწყო მოსმენა. И чем больше он слушал, тем больше удивлялся, потому что бес проповедовал строго по Писаниям. და რაც უფრო მეტ ისმენდა, უფრო მეტად უკვირდა, რადგან ეშმაკი ქადაგებდა მკაცრად წმინდა წერილების მიხედვით. Когда проповедь закончился, люди стали расходиться, и როცა когда последний из людей покинул храм, монах вышел из-за колонны и подошел к бесу. როცა ქადაგება დასრულდა, ადამიანმა უკვე წასვლა დაიწყეს და როცა ბოლო ადამიანი წავიდა, მერი გამოვიდა და მივიდა ეშმაკთან. «Ты бес, я узнал тебя», — сказал монах. ეშმაკო, მე შენ გიცანი, თქვა ბერმა. «Да», — ответил бес, — «это я». ეშმაკმა უპასუხა, კი, მე ვარ. «Но в чем твоя фишка? Ты проповедовал строго по Писаниям». და რაშია შენი საიდუმლო, შენ მკაცრად ქადაგებდი წმინდა წერილების მიხედვით. Бес, польщенный, улыбнулся и сказал: ეშმაკმა გაიღიმა და უთხრა. «Польщенный, პაშონი როგორ არის ქართულად? ნასიამოვნები შეიძლება იყოს, ხო? ნასიამოვნებმა გაიღიმა და უთხრა. дело в том, что я проповедовал без любви, и поэтому никто следовать этому не будет». საქმე იმაშია, რომ მე სიყვარულის გარეშე ვქადაგებდი, ამიტომაც არავინ დაიწყებს ამ ყველაფრის მიყოლას. Поэтому, если вы не чувствуете дружелюбия от проповедника, ამიტომაც თუ თქვენ არ გრძნობთ კეთილგანწყობას მქადაგებლისგან, пользы не будет. სიკეთე არ იქნება ამისგან, სარგებელი არ. Поэтому, пожалуйста, позвольте заручиться дружелюбием по отношению к вам, чтобы не оказаться в роли этого беса. ამიტომაც ნება მომესეთ კეთილგანწყობით ავიღო თქვენს მიმართ, რომ ამ ეშმაკის როლში არ აღმოჩნდი. И тексты, которые я хочу сегодня озвучить, они должны быть не только прочитаны дружелюбно, но и услышаны также. და იმ ტექსტებს, რასაც ახლა წავიკითხავთ, არა მხოლოდ საკითხული უნდა იყოს კეთილგანწყობით, არამედ მოსმენილი უნდა იყოს კეთილგანწყობით. Благодарю вас. მადლობაც გიხდით. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Шримад Бхагаватам, песня 6, глава 13, и тексты у нас анонсированы с 4 по 9. Посмотрим, насколько нас хватит. დღეს ჩვენ
ვკითხულობ ჩრიმად ფაგავატამის მეექვსე სიმღერის მესამე თავის მეოთხე ლექსიდან წავიკითხავთ და ვნახოთ სადამდე გავალთ. Я не оговорился, когда сказал, насколько нас хватит. მე თვილად არ მithქვამს რამდენადაც გვეყოფა. Это будет немного нестандартное такое желание погрузиться в ту тему, которая нам предлагается. ცოტა არასტანდარტული სურვილი იქნება, რომ ჩავიძროთ იმ თემაში, რაც შემოთავაზებულია. Мы будем говорить о культуре, мы будем говорить о эмоциях, о переживаниях. ჩვენ ვისაუბრებთ კულტურაზე, ემოციაზე, განცდებზე. Okay. Текст 4. Шукадева Госвами ответил: все мудрецы и полубоги были обеспокоены невиданным могуществом Вритрасуры и молили Индру убить его. Но Индра, боясь пролить кровь Брахмана, не внял их просьбе. მეოთხე ლექსი. შრი შუკადევა გოსვამიმ უპასუხა: როდესაც ვრიტრასურას არაჩვეულებრივი ძალის შემხედველე ყველა დიადი ბრძენით და ნახევარ ღმერთი შეშფოთდა, ისინი შეიკრიბნენ და ინდრას მისი მოკლა სთხოვეს. მაგრამ ინდრამ, რომელსაც ბრაჰმანის სისხლის დაღური საეშინოდა, უარი განუცხადა მათ. Ом намо Бхагавате Васудевая. Это наша молитва. Без милости Господа Васудевы у нас даже нет шанса погрузиться вот во всю эту красоту. Это же уму недоступно. Это доступно только сердцу и тонкому разуму, который благословленно дает Господь. და ჩვენ ვიმეორებთ ომნამო ბაგავატე ვასუდევა, ეს ჩვენი ლოცვა, რადგან უფალი ვასუდევას გარეშე ჩვენ არ შეგვიძლია ამ ყველაფერში შევიბრძოლოთ და შევიდეთ ამ ყველაფერში, В რადგან данном ეს случае Васудева – это наш духовный учитель. ვასუდევა არის ჩვენი სულიერი მოძღვარი. Омагьяна Тимирандхася Гянанджана Шалакая Чакшур Унмилитамина Тасмай Шри Гураве Намаха Шри Чайтанья Манопиштам Стхапитамина Путале Сваям Рупах Кадамахьям Дадати Сва Падантикам Триняда Писуничина Тарорапи Сахишнуна Аманина Манадена Киртаньях Сада Харих Панчакалпатарупьяшча Крипа Синтхупья Эвача Патитанам Паванепху Вайшнавепху Намо Намаха. Итак, Шукадева Госвами ответил. Перед этим Махараджа Парикшит изъявил желание услышать, чем был опечален царь Индра, когда убил Вритрасуру. И поэтому вот сейчас звучит ответ Шри Шукадевы Госвами. აქამდე მაჰარაჯა პარიქშიტმა ჰკითხა შუკადევა გოსვამის, რომ რატომ იყო დამწუხრებული ინდრა, როცა ვრიტრასურა მოკლა, და ამ ლექსში ჟღერს შუკადევა გოსვამის პასუხი. Пожалуйста, давайте обратим внимание, что все мудрецы и полубоги были обеспокоены невиданным могуществом Вритрасуры и молили Индру убить его. Но Индра, боясь пролить кровь Брахмана, не внял их просьбе. Я хочу подчеркнуть ответственность. Обратите внимание, пожалуйста, что и мудрецы, и полубоги были обеспокоены. У них были какие-то очень личные интересы. Обратите, пожалуйста, внимание на это. ყურადღება მიაქციეთ პასუხისმღებლობაზე, მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ბრძენებიც და ნახევარ ღმერთებიც შეშფოთებულნი იყვნენ, ანუ მათ პირადი ინტერესები ჰქონდათ. И они пытались заручиться поддержкой могущественного Индры. და მათ სურდათ, რომ ძლევამოსილი ინდრას დახმარება მიიღოთ. Но положение Индры – это не случайность, это не выборы, это назначение.
მაგრამ ინდრას მდგომარეობა არ არის შემთხვევითობა, ეს არ არის არჩევნები, ეს არის დანიშვნა. Индра, разумеется, величайший из полубогов. ინდრა არის, რა თქმა უნდა, ნახევარმცთა შორის უზენაესი. И здесь он проявляет удивительное понимание, что следует за тем, что, о чем его просят. და იქ ისავლენს საოცარ გააზრებას, რაც იმასთან დაკავშირებით თუ რას თხოვენ მას. Да. То есть обратите, пожалуйста, внимание, сейчас что ответит Индра? Царь Индра отвечал: «Я уже однажды принял на себя великий грех, убив Брахмана Вишварупу, и спасла меня лишь благосклонность женщин, земли, деревьев и воды, которые позволили мне разделить между ними этот грех. Но если я сейчас убью Брахмана Вритрасуру, как я смогу искупить последствия этого греха?» ახლა კი დაუკვირდით, რას პასუხობს ინდრა. Этот текст. მეფე ინდრამ მიუგო. ერთხელ ვიშვარუპა მოუკალი და ამით დიდი ცოდვა დავიდე, მაგრამ ქალების, მიწის, ხეებისა და წყლის კეთილგანწყობამ წყალობა გამოიჩინა. მათ ნება დამრთეს, მათ შორის გამენაწილებინა ეს ცოდვა, მაგრამ თუ კი ახლა ვრიტრასურას კიდევ ერთ ბრაჰმანს მოკლავ, როგორღა დავიხსნი თავს ამ ცოდვის შედეგისგან? Теперь давайте посмотрим на наше поведение. ახლა ჩვენს ქცევას დავაკვირდით. В нашей жизни уже много таких пересечений, где проявляются брахманы. ჩვენს ცხოვრებაში უკვე ბევრი ასეთი გადაკვეთაა, სადაც ბრაჰმანები ჩნდებიან ხოლმე. Допускаю, что они менее могущественны, чем Вритрасура. ვუშვებ, რომ ისინი ნაკლებად ძლევამოსილნი არიან, ვიდრე ვრიტრასურა. Но разве на этой руке какой-то палец незначительный? მაგრამ ნუ თუ ამ ხაზზე რომელიმე თითი არის უმნიშვნელო. Все пальцы значительные, абсолютно. ყველა თითი მნიშვნელოვანია. Этот маленький тоже. ეს პატარაც. И самое удивительное, что не ведая о том, где мы общаемся, чем эманируем, когда мы общаемся с преданными, мы не замечаем за собой страшнейшие глупости. და საინტერესო ყველაზე საოცარი ის არის, რომ როცა ჩვენ ურთიერთობთ, როცა ემანირებას ვახდენთ, ჩვენ არ ვაკვირდებით ჩვენს თავში საშინელ სისულელეებს. В чем же она заключается? В нашем сердце пребывает Верховная Личность Бога. და რაში მდგომარეობს ეს? ჩვენს გულში იმყოფება უზენაესი უფალი. И он очень внимательно отслеживает тех, кто уже находится под его личным покровительством. და ის ძალიან ყურადღებით აკვირდება მათ, ვინც მისი მფარველობის ქვეშ იმყოფებიან. Го Брахмано Хитаяча. Го Брахмано Хитаяча. Мы эту молитву произносим каждый день во время предложения пищи, пуджи и так далее. Помним ли мы о том, о чем вообще эта молитва? ჩვენ ამ ლოცვას წარმოვთქვამთ ყოველდღე, როცა თავაზობთ და ასე შემდეგ და გვახსოვს, რომ რაზეა ეს ლოცვა. Говинда– это одно из величайших имен Верховной Личности Бога. გოვინდა არის უფლის ერთ-ერთი უდიადესი სახელი. Покровитель коров и брахманов. ძროხების და ბრაჰმანების მფარველი. Ничего подобного нет про кшатрию, вайши и шудр. არაფერი მსგავსი არ არის ქშატრიებზე, ვაიშიებზე ან შუდრებზე.
Но есть го брахмано хитаяча. მაგრამ არის გო ბრაჰმანო ჰიტაიაჩა. Теперь давайте посмотрим на списки, в которых оказываются живые существа по милости духовного учителя. Мы отслеживаем свое собственное поведение по отношению к тем, кто попал в этот список. ახლა კი შევხედოთ იმ სიებს, სადაც ერთგულები ხვდებიან სულიერი მოძღვრის წყალობით. ჩვენ ვაკვირდებით ჩვენს ურთიერთობას ამ ადამიანების მიმართ, ვინც ამ სიებში არიან. И сразу пригласим в нашу жизнь матрицу, через которую нужно посмотреть на наше собственное поведение. და ჩვენს ცხოვრებაში მოვიწვიოთ მატრიცა, რომლის მეშვეობითაც უნდა შევხედოთ ჩვენს ქცევებს. Эта матрица называется этика. და ამ მატრიცას ჰქვია ეთიკა. То есть нам может не хватать элементарного воспитания. ანუ ჩვენ შეიძლება ელემენტარული აღზრდა არ ყოფნიდეს. Поэтому самоосознание и означает как раз самовоспитание. ამიტომაც თვითრეალიზაცია ნიშნავს თვითაღზრდასაც. Господь Кришна в Бхагавад-гите говорит, что бы ты ни делал, что бы ты ни ел, предлагал или отдавал, какую бы тапасию ни совершал, делай как подношение мне. უფალი კრიშნა ბჰაგავად-გიტაში ამბობს, რასაც არ უნდა აკეთებდე, რასაც არ უნდა ჭამდე, რა ტაპასიაცაც არ უნდა ასრულებდე, ეს ყველაფერი გააკეთე როგორც ჩემდა მიძღვენი. То есть получается, даже общение, которое мы с вами совершаем с теми или иными живыми существами, отслеживается, с какими мотивами мы их совершаем. გამოდის, რომ ეს ურთიერთობაც კი, რომელსაც ვასრულებთ სხვადასხვა ცოცხალ არსებებთან, დაკვირვების ქვეშ არის თუ რა მოტივებით ვასრულებთ ამას. Шрила Прабхупада говорит, наша ценность не определяется тем, что думают о нас обыватели. Она определяется только тем, в чьих глазах мы хотим быть достойными. და შრილა პრაბჰუპადა ამბობდა, ჩვენი ფასეულობა არ განისაზღვრება იმით, თუ რას ფიქრობენ გარშემო მყოფები. ჩვენი ფასეულობა განისაზღვრება იმით, ვის თვალში გვინდა ვიყოთ ღირსეული. Мы часто произносим слово карма, викарма, акарма, а мы помним о том, что за всем этим реинкарнация. ხშირად წარმოვთქვამთ სიტყვებს კარმა, ვიკარმა, აკარმა და გვახსოვს, რომ ამ ყველაფრის უკან რეინკარნაციაა. Мы вообще понимаем, что нам придется оставить это тело и родиться еще раз. И не обязательно, что это будет очень благоприятное рождение. ჩვენ გვესმის საერთოდ, რომ მოგვიწევს სხეულის დატოვება და კიდევ ერთხელ დაბადება და სრულიად არ არის აუცილებელი, რომ ეს სასიკეთო დაბადება იქნება. Находясь в этом замечательном сообществе, мы не помним, что такое плохая жизнь. და რადგან ამ შესანიშნავ საზოგადოებაში ვართ, ჩვენ არ გვახსოვს რა არის, რას ნიშნავს ცუდი ცხოვრება. Попробуйте, пожалуйста, просто мысленно провести путешествие по географии на Земле. Есть такие живые существа, которые не каждый день могут поесть. უბრალოდ ფიქრის მეშვეობით, რომ დავფიქრდე გეოგრაფიის შესახებ, ანუ ნახავთ, რომ არიან ისეთი ცოცხალი არსებების, რომლებსაც არ აქვს საშუალება ყოველდღე ჭამის. Не каждый день они могут пить пресную воду. არ აქვს საშუალება, რომ ყოველდღე მტკნარი წყალი დალიონ. Они испытывают удивительные муки. ისინი განიცდიან საშინელ ტანჯვებს. Это карма. Но если нам повезло, и мы оказались под покровительством Верховной Личности Бога в лице духовного учителя, у нас есть
моральное право тратить жизнь безрассудно. ეს კარმაა, მაგრამ ჩვენ რომლებსაც გაგვიმართლა და სულიერი მოძღვრის წყალობით აქ ვართ, შეგვიძლია რომ ეს ცხოვრება უბრალოდ გავფლანგოთ ტყუილად. Каждый человек думает о благополучии, каждый человек думает о победе, каждый человек думает о необычайной силе и что у него есть, будет сильный характер, нравственность. ყოველი ადამიანი ფიქრობს გამარჯვებაზე, საოცარ ძალაზე, რომ მას იქნება ძლიერი ხასიათის ზნეობა. И это возможно. Только нужно приглашать Кришну и Арджуну в свою жизнь. და ეს შესაძლებელია, უბრალოდ გვჭირდება კრიშნა და არჯუნა მოვიწვიოთ ჩვენს ცხოვრებაში. Есть очень простая молитва. Добро пожаловать, Кришна и Арджуна, в мою жизнь. არის ძალიან მარტივი ლოცვა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კრიშნა და არჯუნა ჩემს ცხოვრებაში. Но я учитываю, что мой ум очень неспокойный, он везде где-то пляшет, он отвлекается, и я тут же добавляю другую молитву. Пожалуйста, Господь, если мой ум отвлечется от Тебя, возвращай его насильно, даже если будет больно, к Твоим стопам. მაგრამ მე მესმის, რომ ჩემი ჭკუა მოუსვენარია ის სულ სხვადასხვა რაღაცებზე ფიქრობს ხოლმე, ამიტომაც მე ვამატებ ამ ლოცვას, გთხოვ უფალო, თუ ჩემი ჭკუა სხვა რამეზე დაიწყებს კონცენტრირებას, დააბრუნე ისევ შენს ლოტოსის ტერფებზე, თუნდაც ეს მტკივნეული იყოს, ძალით დააბრუნე ის. Это мое желание. ეს არის ჩემი სურვილი. И это является как раз ключом к прогрессу в духовной практике. და ზუსტად ეს არის პროგრესის გასაღები სულიერ პრაქტიკაში. В 11-й песне Шримад Бхагаватам мы столкнемся с таким утверждением, что эти тела созидаются желаниями в прошлом. მე-11 სიმღერაში შრიმად ბჰაგავატამისა ჩვენ შეგხვდება ესეთი მტკიცება, რომ ეს სხეულები იქმნება წარსულის სურვილებით. Как часто мы делаем ревизию в своем сознании. რამდენად ხშირად ვაკეთებთ რევიზიას ჩვენს ცნობიერებაში. Возвращаясь теперь к тексту о том, как переживает Индра, мы можем приблизительно прикоснуться к его переживаниям. ახლა ტექსტს რომ დაუბრუნდეთ, როგორ განიცდის ინდრა, შეიძლება შევეხოთ მის განცდებს. Что заставляет его так вибрировать? Он боится за свое будущее. რა იძულებს მას ასე ვიბრირებდეს? მას ეშინია თავისი მომავლის. Его жизнь, хоть она и длительна, как полубога, она тоже заканчивается. მისი ცხოვრება იმის მიუხედავად, რომ გრძელია როგორც ნახევარმართის, ისიც სრულდება. Естественно, что такая просвещенная джива хочет и понимает меру ответственности. და არ არის გასაკვირი, რომ ასეთ სულს, გასხმოსნებულ სულს ესმის პასუხისმგებლობის გრძნობა აქვს. У нас проявляется ответственность. ჩვენ პასუხისმგებლობა გვივლინდება. Мы думаем о последствиях наших мыслей, слов, деяний. ჩვენ ვფიქრობთ ჩვენი სიტყვების, ფიქრების, ქმედებების პასუხისმგებლობას. Мы эманируем в пространство разными мыслями, разными словами, разными деяниями. И самое интересное, на каждом этапе и мыслях своих, и в словах, и в деяниях присутствуют гуны материальной природы. ჩვენ ამ სივრცეში ვახდენთ ემანირებას ფიქრებით, სხვადასხვა ფიქრებით, სიტყვებით, ქმედებებით და საოცარი ის არის, რომ ამ ყველაფერში იმყოფება გუნები, მატერიალური გუნების. Одни и те же мысли, они в разных гунах имеют разное назначение.
ერთ და იგივე ფიქრებს სხვადასხვა გუნაში აქვს სხვადასხვა დანიშნულება. Можно же просто поэкспериментировать и почувствовать, как это происходит. შეიძლება ექსპერიმენტი გააკეთოთ და იგრძნოთ, როგორ ხდება ეს. Одно и то же замечательное, возвышенное слово «любовь». В гуне невежества, страсти, благости звучит по-разному. ერთ და იგივე შესანიშნავი სიტყვა სიყვარული სათნოების გუნაში, უგუნურების და ვნების გუნაში სხვადასხვანაირად ჟღერს. Соответственно, результаты тоже разные. შესაბამისად, შედეგიც სხვადასხვაგვარია. Где-то это происходит в пренебрежении, სადაც ეს გულგრილობით ხდება, где-то с ожиданием, სადღაც ხდება მოლოდინით, а где-то с благословением, სადღაც კი წყალობით, а где-то с любовью. სადღაც კი სიყვარულით. В чем же секрет? У нас многоэтажное сознание. და რაშია საიდუმლო, ჩვენ მრავალსართულიანი ცნობიერება გვაქვს. Есть этаж чувств, ума, разума и души. არის გრძნობების, ჭკუის, გონების და სულის სართული. И Иисус говорит очень удивительные вещи. Стучитесь и откроется. В какие двери стучитесь, те откроются. და იესო ამბობს საოცარ რამეს და დააკაკუნეთ და გაიღება და რომელ კარებზეც აკაკუნებთ ის გაიღება. Во всех случаях отвечает душа. ყველა შემთხვევაში სული პასუხობს. В одном случае через чувства, в другом случае через ум, через разум или через себя саму. ერთ შემთხვევაში გრძნობების მეშვეობით, მეორე შემთხვევაში ჭკუის, გონების და ერთ ბოლოს აპასუხობს პირდაპირ თავისი თავიდან გამომდინარე. Самый большой дефицит, который испытывает каждая обусловленная душа, это признание. ყველაზე დიდი დეფიციტს, რომელსაც განიცდის ყველა გაპიროვნებული სული, არის აღიარება. И потому она всегда напрягается в гоне страсти. ამიტომაც ის ყოველთვის სუნების გუნდში იმყოფება. При любых обстоятельствах отстаивает свою особую позицию. ნებისმიერ სიტუაციაში ამტკიცებს თავის განსაკუთრებულ პოზიციას. Это на самом деле стремление быть признанным Верховной Личностью Бога. ეს სინამდვილეში არის სწრაფვა, რომ უზენაესი უფლის მიერ ვიქნეთ აღიარებული. Давайте попробуем на вкус, когда вы услышите эти волшебные слова в свой адрес. მოდით ახლა გავიგოთ როგორ არის, რას იგრძნობთ, როცა თქვენი მიმართულებით იგრძნობთ ამ ამაღლებულ სიტყვას. Я признаю вас. მე თქვენ გაღიარებთ. Это как письмо, которое вы опустили в почтовый ящик, и вы уже не властны над ним. ეს არის როგორც წერილი, რომელსაც ჩააგდებთ უბრალოდ ყუთში და უკვე მას უფლება აღარ გაქვთ. Это послание. ეს არის გზავნილი. Что вы чувствуете после этого? რას გრძნობთ ამის შემდეგ? Я уверен, что у вас есть что-то сказать. დარწმუნებული ვარ, გაქვთ რაღაც სათქმელი. Пожалуйста. ხოთ. Можно я открою? Да, Матаджи, конечно. Ну, во-первых, услышав такое в направленное на тебя, в первую очередь сердце как бы тает, такое ощущение, потому что это
как Индре понравилось, так и нам тоже нравится. Но потом наступает стадия, как будто ты расслабляешься и перестаешь переживать своей самости. То есть Утверждаешься в себе. Да, безмятежность приходит, да? безмятежность приходит. Как после очень волшебного массажа, да? Да, я согласна. Вот. А причина какая? Оказывается, это самый большой дефицит, который испытывает душа без божественного вмешательства. Почему Шрила Прабхупада и предлагает нам возвыситься до гуны благости и утвердиться, жить в благости уже, жить и не пытаться искать сокровища в гунах невежества и страсти. ეს არის ყველაზე დიდი დეფიციტი და ამიტომაც შილა პრაბჰუპადა გვთავაზობს, რომ სათნოების გუნაში გამტკიცდეთ და აღარ ვიყოთ უგუნურების და ვნების გუნაში. Мы ходим под благословением духовных учителей. ჩვენ დავდივართ სულიერი მოძღვრის წყალობით. Но есть одна удивительная история с Шилой Прабхупадой. არის ერთი საინტერესო ისტორია შილა პრაბჰუპადასთან დაკავშირებით. Он рассказывал, как трудно удовлетворять очень богатых людей подарками на день рождения. ის ახსნიდა, როგორი რთულია ძალიან მდიდარი ადამიანების დაკმაყოფილება საჩუქრებით დაბადების დღეზე. Нужно много потратить, еще и подумать, понравится ему или нет это. ბევრი დახარჯვა გიწევს და თან ფიქრი მოეწონება თუ არა მას ეს. Потому что он может позволить себе все это. რადგან მას შეუძლია ეს ყველაფერი თვითონ იქონიოს. Но Прабхупада здесь делает паузу. Но очень легко удовлетворить этого человека, если дать один гулабджамон с любовью его маленькому сыну. მაგრამ შილა პრაბჰუპადა ამბობს, მაგრამ ძალიან მარტივია მისი დაკმაყოფილება თუ ერთ გულაბჯამოს მისცემთ მის პატარა ვაჟს. Вот мы эти самые маленькие дети ჩვენ ვარ Верховной Личности Бога. ჩვენ ვართ ზუსტად ეს პატარა ბავშვები უზენაესი უფლის. Поэтому, если мы хотим удовлетворить сердце Кришны, мы обязаны просто действовать так, как рекомендует Прабхупада. Почему? Это наиболее короткий путь для удовлетворения Кришны. А он у нас в сердце. Если он будет удовлетворен, это значит, что эта маленькая вселенная вся осветится его удовлетворением. და თუ კრიშნას დაკმაყოფილება გვინდა, ამგვარად უნდა ვიმოქმედოთ, რადგან ეს არის ყველაზე მოკლე გზა კრიშნასთან დაკმაყოფილებლად. კრიშნა ყველას გულშია და ეს ნიშნავს, რომ თუ ის დაკმაყოფილდა, მთელი სამყარო მისი დაკმაყოფილებით განათდება. Все эти истории, которые сейчас там происходят на небесах между Господом Индрой и Вритрасурой, это все в гунах природы происходит. მთელი ეს ისტორიები, რაც ეცაში ხდება ინდრას და ვრიტრასურას შორის, ყველაფერი ხდება ეს მატერიალურ гунებში. И самое интересное, что Господь Индра проявляет осведомленность в Писаниях. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ უფალი ინდრა აავლენს თავის ცოდნას წმინდა წერილების. Он очень хорошо понимает причины и следствия. მას ძალიან კარგად ესმის მიზეზ-შედეგობრივობა. А теперь обратим внимание, пожалуйста, что же все-таки как сильно вожделение, ახლა какая огромная энергия это вожделение. ახლა კი მოდი დავფიქრდეთ, რამდენად ძლიერია ეს უნება, რამდენად უდიდესი ენერგია. В Бхагавад-гите говорится, вожделение, гнев и жадность – трое врат, ведущих в ад. ბაგავად-გიტაში ნათქვამია, რომ უნება, ბრაზი და სიხარბე ეს არის სამი გზა, რომელსაც მივყავართ ჯოჯოხეთში. И какие только обещания человек в гуне страсти не может дать, лишь бы добиться своего. რა პირობას აღარ
გასცემს ნების გუნაში მყოფი ადამიანი ოღონდ თავისას მიაღწიოს. И вот эта глава нам повествует, какие катаклизмы попал Господь Индра, который повелся на эти обещания этих мудрецов. ეს თავი კი გვიხსნის რა კატაკლიზმებში მოხვდა უფალი ინდრა, რომელმაც დაიჯერა ეს ამ ბრძენების დაპირებები. Как важно всегда руководствоваться духовной нравственностью როგორი მნიშვნელოვანია ყოველთვის სულიერი ზნეობრივობით ხელმძღვანელოთ и проявлять жесткий характер. და გამომავლინოთ მტკიცე ხასიათი. Посмотрите, пожалуйста, что у нас в следующем тексте. Это удивительно, это все. Шри Шукадева Госвами сказал: «О Царь Небес, да пребудет с тобой удача», отвечали на это великие мудрецы. «Не бойся, мы проведем жертвоприношение коня и этим снимем с тебя вину за убийство Брахмана». შემდეგ ლექსში ნათქვამია შუკადევა გოსვამიმ თქვა მოისმინეს რა ეს დიად ბრძენთ მეფე ინდრას ასე მიუგეს ოზეთის მეფეო დაეკეთილი იღბალი გდევდეს თან ნუ გეშინია ჩვენ აშუამენთა მსხვერპლშეწირვას შევასრულებთ და ნებისმიერი დანაშაულისგან გიხსნით რაც ბრაჰმანის მოკლით შეიძლება ცოდვად დაგედოს. Кто из них мог гарантировать, сколько еще пребывать в этих телах? რომელ მათგანს შეეძლო გარანტირება მოეცა რამდენი ხანი იქნებოდი კიდევ ამ სხეულებში. Это тайна. Только Махараджа Парикшит по особой милости Верховной Личности Бога, он знал, что у него осталось 7 суток. ეს საიდუმლოა მხოლოდ მაჰარაჯ ჯაპარიქშიც ესმოდა უფლის წყალობით რომ მას 7 დღე ჰქონდა დარჩენილი. И очень редким живым существам открыто, сколько, где, когда этому телу существовать. ძალიან იშვიათ ცოცხალ არსებებს აქვთ გახსნილი როდის და სად და რამდენ ხანს იცხოვრებენ ეს სხეულები. Мы были во Вриндаване вместе с Амбаришем Прабху, светлая память ему. ამბარიშ პრაბhusთან ერთად ვიყავით ვრინდავანში. И величайший из астрологов сказал, что он будет жить 84-86 лет. და უდიადესმა ასტროლოგმა თქვა რომ ისი ცხოვრობს 84-86 წელი. Он прожил 43 года. მან 43 წელი ცხოვრა. Кто? Какой астролог? Только тот, кто пишет сценарий и переписывает, только ему ведомо, сколько и когда жить каждой душе. ვინ რომელი ასტროლოგი ვინც წერს და გადაწერს ხოლმე ამ სცენარებს მხოლოდ მან იცის ყოველი სული რამდენ ხანს ცხოვრობს. В каждом конкретном случае. ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. И вопрос, есть ли у нас ответственность, когда мы что-то обещаем? და ახლა შეკითხვა გვაქვს რომ პასუხისმგებლობა როს არამე პირობას ვიძლევით. На арамейском языке есть такое слово «белонедер». არამეულ სიტყვაზე არის ასეთი ენა. Означает, если Бог даст. ეს ნიშნავს თუ ღმერთი მოგცემს. Давать гарантии – это грех. გარანტიების მიცემა არის ცოდვა. Но если я обещаю таким образом, я обещаю выполнить свое предназначение, если Бог даст. То есть я имею в виду Его верховную власть. მაგრამ თუ ვამბობ რომ მე ამას გავაკეთებ ჩემს მოვალეობას შევასრულებ თუ ღმერთი მომცემს საშუალებას ამ დროს უკვე გულისხმობ მის უზენაეს ძალაუფლებას. Если ты увидишь, что я очень стараюсь, но мне Бог не дал, прости меня. თუ ნახავ რომ მე ძალიან ვცდილობ მაგრამ ღმერთმა არ მომცემს გაკეთების საშუალება მაშინ მაპატიე. То есть насколько же ответственны мы должны быть, когда приходим в обитель Бога. რამდენად პასუხისმგებლიანები უნდა ვიყოთ, როდესაც უფლის სამყოფელში შევდივართ. Сейчас речь идет о том, что это происходит в обители Индры.
ახლა საუბარია იმაზე, რომ ეს ხდება ინდრას სამყოფელში ზეცაში. Но храм Господа მაგრამ выше обители Господа Индры. უფლის ტაძარი არის ინდრას სამყოფელზე უფრო მაღლა. Насколько же наша ответственность должна быть выше? რამდენად დიდი უნდა იყოს ჩვენი პასუხისმგებლობა? Это место, где волшебство происходит постоянно, ეს არის ის ადგილი, სადაც სულ ჯადოსნურობა ხდება, где каждое наше желание фиксируется. სადაც ყველა ჩვენი სურვილი ფიქსირდება. И если у нас нет ответственности, персональной ответственности за то, что мы находимся рядом с божествами и бесконтрольно даем нашему уму и нашим чувствам блуждать, оценивать, критиковать, желать какие-то непотребные вещи, просто допустите, что за вами следят. და თუ ჩვენ საკუთარ ჭკუას უფლებას ვაძლევთ, რომ მიფრინოს ღვთაებების წინ სხვადასხვა ადგილას მოისურვოს სხვადასხვა სისულელეები და აკრიტიკოს უბრალოდ დაფიქრდით, რა შეიძლება ამას მოყვეს. Сейчас то, что будет происходить, вот обратите, пожалуйста, внимание, что ему обещают, что эту вину за убийство Брахмана с него снимут. Представляете, это ему обещают, здесь нет имени Бога. წარმოვიდგინეთ, ისინი პირობას იძლევიან, რომ ამ ბრაჰმანის ცოდვას მოხსნიან მას, პირობას აძლევენ და აქ არ არის ღმერთის სახელი. Ему обещают, что Кришне это очень нравится. პირობას აძლევენ, რომ კრიშნას ეს ძალიან მოსწონს. А кто-то из них успеет, вот вопрос. და ვინმე მოასწრებს ამაში კითხვა. И впереди у вас будет ответ, что Индра прятался 1000 лет. და წინ მიიღებთ პასუხს, რომ ინდრა 1000 წელი იმალებოდა. По этой причине. ამ მიზეზით. И это такая удивительная история о том, вот риши продолжали уговаривать Индру: «О царь Индра, жертвоприношение коня угодно Господу Нараяне, сверхдуше и повелителю всего сущего, и потому с его помощью можно искупить грех истребления всех живущих в этом мире, не говоря уже об убийстве демона в Ритрасуре». რიშები განაგრძობდნენ, "ო მეფე ინდრა, ვინც ცხენის მსხვერპლშეწირვას აშუამეთას ჩაატარებს და ამით დააკმაყოფილებს ღმრთების უზენაეს პიროვნებას, ზესულს, უფალ ნარაიანას უზენაეს გამგებელს, მას შეუძლია მთელი მსოფლიოს ამოხოცვის ცოდვითი შედეგებისგანაც კი გათავისუფლდეს, რომ აღარაფერი უთქვათ ვრიტრასურას მსგავსი დემონის მოკვლაზე. Но это все время будущее. მაგრამ აქ მომავალზეა საუბარი. О будущем времени разговор идет. მომავალ დროზე ხდება საუბარი. Где же сейчас сверхдуша? ახლა სად არის ზესული? Она не ощущается. არ იგრძნობა. Почему? Потому что вожделение, вот это желание сделать что-то, оно покрывает сознание абсолютно. რადგან ეს ვნება სურვილი, რომ რაღაც გააკეთოს, სრულიად ფარავს ცნობიერებას. И умы мудрецов, они что делают? Выставляют адвокатов мгновенно, что вот мы великие, мы можем, мы удовлетворим сверхдушу. და მაშინ ბრძანების ჭკუა უწყოთ ადვოკატის როლს ასრულებს და ჩვენ ვართ ძლიერი, ჩვენ შევძლებთ რომ დავაკმაყოფილოთ ზესული. И Нараяна сотрет все эти грехи. ნარაიანა კი წაშლის ყველა ამ ცოდვას. Вопрос. Мы хотя бы так думаем? ჩვენ Мы ასე хотя бы так думаем, когда обращаемся с преданными Господа. ჩვენ ასე მაინც ვფიქრობთ, როცა უფლის ერთგულებს მივმართებთ. Вот для себя я лично вижу личную ответственность. Как я должен проявлять ответственность по отношению к вам, ко всем, кто сейчас меня слышит. Во-первых, я благодарю вас за то, что даете такой шанс. А во-вторых, пожалуйста, это скромное подношение с моей стороны.
Примите, это для меня будет очень большой победой. მე ვგრძნობ მაგალითად თქვენს მიმართ ჩემს პასუხისმგებლობას ვაცნობიერებ და პირველ რიგში მადლობას გიხდით რომ საშუალება მაქვს რომ თქვენ გესაუბროთ ეს არის ჩემი მცირედი ზღვენი Пожалуйста, давайте обратим внимание, да, как пренебрежительно они говорят, не говоря уже об убийстве демона в ретросоре. ახლა ყურადღება მივაქციოთ როგორ უგულებელყოფით საუბრობენ ისინი რომ აღარაფერი ვთქვათ დემონიური ტრესურას მოკლაზე То есть они говорят о том, что чего тебе бояться, если ты обретешь благосклонность Господа Нараяны, даже если бы ты истребил целую вселенную с брахманами вместе, то и это простилось бы тебе, не говоря уже об убийстве такого злокозненного демона, как Вритрасура. ისინი ეუბნებიან რა გადარდებს უზენაესი უფალი ნარაიანას წყალობით ყველა ცოდვა გეპატიებამ თუნდაც მთელი მსოფლიოს ამოხოცო მთელ მსოფლიოში ყველაფერი თუ ბრაჰმანებთან ერთად რომ აღარაფერი უთქვათ დემონიური ტრასურას მოკლაზე И это попало в Шримад Бхагаватам. და ეს მოხდა შრიმად ბჰაგავატამში Разве все истории попадают в Шримад Бхагаватам? ну თუ ყველა ისტორია ხდება შრიმად ბჰაგავატამში Давайте попробуем понять, насколько знаково то, что сейчас происходит. ახლა კი მოდი ვეცადოთ გავიგოთ გავიაზროთ რამდენად მნიშვნელოვანია ის რაც ახლა ხდება И эта история во всех своих подробностях, она описывается, какие уроки мы для себя возьмем. მთელი ეს ისტორია თავის მთელი დეტალებით აღწერილია რა გაკვეთილებს ავიღებთ აქედან Я этот вопрос хочу оставить открытым. ეს შეკითხვა მინდა დავტოვო ღია. Пожалуйста, простите, что я не смог дочитать 8 и 9 стих. Они очень интересные, они с подробным комментарием Бхактивиданты Свами Шилы Прабхупады и его божественной милости. Время выходит, и поэтому хочу оставить немножко времени для того, чтобы получить какую-то обратную связь. Была ли наша встреча полезной, и что мы с собой заберем? მაპატიეთ რომ მე მე-9 ლექს ვერ ვასწრებთ თავისი კომენტარებით, რადგან დრო უკვე იწურება და მინდა ცოტა დრო დავტოვო იმისთვის, რომ უკავშირი მოვისმინო თქვენგან, რაც წავიღებთ. იყო თუ არა ეს შეხვედრა სასარგებლო. Не являюсь ли я тем самым бесом? მე ის ეშმაკი ხომ არ ვარ? Для меня это важно. Со ჩემს стороны это ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია, რადგან გვერდიდან უფრო ჩანს. Если вы сможете хотя бы несколько слов подарить мне, чтобы я убедился, что сегодня у меня нет хвоста и рогов, я буду вам очень признателен. თუ რამდენიმე სიტყვას მაინც მაჭუკებთ, რომ დავrწმუნდე, რომ მე დღეს არ მაქვს კუდი და რქები, ძალიან მოხარული ვიქნები. Для меня это очень важно. ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. С чем вы покинете сегодняшнюю встречу? Пожалуйста, отзовитесь. რითი დატოვებთ დღევანდელ შეხვედრას, გთხოვთ, გამოთქვით. Благодарю вас. Вся слава Шриле Прабхупаде. მადლობა მთელი დება შილა პრაბჰუპადეს. Харе Кришна, можно у меня вот не то, что я заберу, у меня просто вопрос появился недоумением. Можно я как-то его задам? Да, я попробую найти ответ на ваш вопрос. Вы говорили, что Индра переживал, да, чтобы не убить Витрасуру, да? Это записано в Шримад Бхагаватам. Да, я поняла. Но это же было же веление Вишну, Господа Вишну. Это же он дал им указание, каким образом это сделать. Как взять кости, удавичек, сделать оружие и убить. Это же было его повеление, не так ли? Зачем тогда он переживал?
Я согласен с вами. Вопрос интересный, очень хороший. Если вы внимательно слушали, мы говорили о том, что каждое деяние проходит в разных гунах природы. ძალიან საინტერესო შეკითხვა იყო ის, ვიშნუ მხოლოდ ხრა ინდრას როგორ მოეკლა ვრიდრასურა და აბა რატომ გადარდობდა ინდრა და ჩვენ თქვით ვისაუბრეთ რომ ყოველი მოქმედება სხვადასხვა გუნებით ხდება. И когда мы видим его переживания, это говорит о том, что гуны давлеют над его сознанием. და როცა მის განცდას ხედავთ, ეს ნიშნავს რომ გუნები მის ცნობიერებას აწვება. И под напором этих мудрецов და ამ ბრძანების ზეწოლით еще больше усиливается давление на его сознание. კიდევ უფრო ძლიერდება ეს წნეხი მის ცნობიერებაზე. Поэтому, обладая знанием, у него появилось сомнение ამიტომაც ცოდნას ფლობს, მაგრამ მას ჭვი გაუჩნდა о своем будущем. თავისი მომავლის. В итоге получается, что он прогнулся под этими гунами природы, ეს ნიშნავს, რომ ამ გუნები მასში მიაღწიეს მასში и естественные последствия он вынужден был, как урожай, принять. და იზოლებული იყო შესაბამისი შედეგები მიიღო როგორც მოსავალი. Арджуна, он делал все под руководством Господа Кришны, ни в коем случае не переживая больше о себе, а переживал только о долге. არჯუნა ყველაფერს უშუალოდ კრიშნას ხელმძღვანელობით აკეთებდა, საერთოდ არ დარდობდა თავის თავზე და მხოლოდ თავის მოვალეობაზე დარდობდა. Но здесь мы видим личные переживания. თუმცა აქ ვგრძნობთ პირად განცდებს. В этом мой ответ вам. ამაშია ჩემი პასუხი. Я надеюсь, что это может быть для вас ответом. Ой, спасибо, очень четкий ответ. Спасибо, Харе Кришна. Благодарю вас. Вишну Шакти Прабху, ваша золотая рука висит, и я не могу не обратить внимания. Хари Кришна, Парджаня Махараш Прабху. Спасибо вам большое за вашу лекцию. Я как-то, еще будучи ребенком в сознании Кришны, услышал такое образное сравнение, что каждый, кто объясняет сознание Кришны другим, кто проповедует, кто ведет лекции, он подобен человеку, который кладет на огромный поднос какой-то свой фрукт. Кто-то ложит виноградинку, кто-то яблоко, кто-то грушу, кто-то сливу, кто-то еще что-то. Потому что у каждого свое видение, у каждого свой вкус. И вот Я он принес манго. манго, да, наверное. Поэтому ваши лекции, они всегда наполнены вкусом. Они всегда такие, они не черно-белые, они цветные. Вот, и мне очень нравится слушать вас. Поэтому вы не беспокойтесь, у вас нету точно. Благодарю вас. А что вы забираете с собой? Вот мне запало, что вы сказали, что не каждая история попадает в Святые Писания. И вот браманы, я бы не обратил даже внимания на это, на то, что вы обратили внимание, что они решили сделать жертвоприношение для того, чтобы снять грех с человека. И это вот как-то сопрягается с тем, что нужно правильно давать обещания. Это похоже на какую-то сделку на рынке, да? Да. Это похоже, что ты мне, я тебе. Вот, поэтому вот это в аравийском, вы сказали, по-моему, языке, и арамейском, да, сказали языке, есть слово определенное, которое говорит, что если Бог даст, тут говорят иншаллах в Турции, если Богу будет угодно, вот так вот. Да, это отражает понимание состояния дел в этой вселенной, что все зависит от Кришны, что мы все под его властью, что мы все должны учитывать то, что здесь во всем его воля, во всем его рука. И если человек это видит, это здорово. Вот это я, наверное, унесу. Хари Кришна. А как мы можем увидеть? Но это через философию, только через глаза знания мы можем видеть.
Если человек Через постоянно... практику, мой Через друг. практику тоже, да, в том числе. Мы же получаем знания, потом их практикуем, и это оставляет у нас санскары, которые потом намного жизней дают о себе знать. Шрила Прабхупада говорит, экспертом становится тот, кто много практикует под руководством истинного духовного учителя. Практика, практика, практика. Бхакти – это чувство, это не теория, это чувство, это ощущение мира. Да, да. Спасибо, Харе Кришна. Благодарю вас. Кто еще готов пожертвовать своими эмоциями, пожалуйста. Что вы заберете с собой? Кидал Харе Кришна. Да, пожалуйста. Если позволите, я скажу тоже пару слов. Харе Кришна. Я тут на кухне немножко. Есть дается такой очень хороший пример. В Шримад Бхагаватам наши ачарьи говорят, что трансцендентное знание, оно должно передаваться очень бережно от учителя к ученику, чтобы оно не утратило свой изначальный смысл. Человек должен стараться передавать знания таким образом, чтобы передавать так, чтобы, передавая это знание, одновременно у слушателя не возникало чувства, что это знание передает вот данный конкретный человек. То есть у человека должно сложиться мнение, и чувство, и мнение, что он что-то передает не от себя, он дает знания, которые имеют какие-то древние корни. Эти корни, они вот сейчас пришли, вот это знание дошло до нас, и именно это знание, оно не утратило свою изначальную силу, свое изначальное значение. И дается очень такой хороший пример по этому поводу, пример манго, зрелого манго, который срывают с дерева. Зрелая манго, чтобы дошло и вниз, и при этом оно не потеряло свою форму, его передают то есть такая устраивается целая лестница людей, которые из рук в руки передают это манго. И таким образом манго доходит до нижней точки в таком неизменном виде. Вот точно так же должно передаваться трансцендентное знание. Чтобы это знание не было искажено, для этого необходимо, чтобы каждый тот, кто передает это знание, он не перекрывал его собою, своими какими-то вот мнениями, представлениями. И таким образом у слушателей возникнет чувство соприкосновения вот с этим изначальным источником. И, естественно, это возымеет очень большой и сильный эффект. Если человек внимательно слушал это послание, трансцендентное послание, то в его сердце обязательно пробудится вот эта вот связь с Богом, пробудится в его сердце чувство близости с Господом. Вот. Поэтому большое спасибо, дорогой Парджани Махарадж, что вы стараетесь преподносить это знание, не выдавая себя за того, кто это знание дает, а передавая его таким образом, чтобы у нас, у слушателей, появлялось это чувство и желание отношения с самим Кришной, то есть самим изначальным источником. Если в сердце у нас, у человека, у слушателя возникло это чувство, что я получил какое-то послание от Кришны, значит, лекция, она удалась. Значит, я действительно, то есть лектор не скрыл изначальный смысл своим, так сказать, своей личностью, своим каким-то личным мнением или еще чем-то. Вот такой момент я хотел подчеркнуть, очень важный момент, что наша цель это в том, чтобы пробудить в каждом слушателе желание слушать о Кришне и служить ему, стать его преданным. Харе Кришна.
Я очень Все. вам благодарен. Это я внимательно очень послушал вас, и в процессе я все время смотрел, где я ошибся, где я ошибся, где я ошибся. Я все время задавал себе три вопроса. Что я сделал хорошо, когда вы говорили? Что я сделал плохо? И что бы я изменил, чтобы стать лучше? И в конце вы мне сказали, что все было неплохо. Я благодарен вам за этот аванс, что оценка сегодняшней встречи позитивная, но у меня уже есть о чем подумать. Благодарю вас. Харе Кришна. А, чьи еще впечатления могут прозвучать, пожалуйста? Это вы суструм Газерус. Я хотел бы поделиться, если можно. Да, я буду рад услышать вас. Да, вот когда вот лекция началась, и вы начали историю про вот бес, вот вы же несколько раз слышали это от вас, но когда вот именно в этот раз я слушал, ну, я как будто осознал, насколько это важно на самом деле, чтобы, ну, что правда с любовью проповедовать имеет смысл, а без него, что бы мы ни говорили, насколько она вот, ну, правда, ничего не, никакое воздействие не делает. И на лекции как будто это еще раз было доказано, что вот, ну, раскрылись такие глубинные моменты, а, что вот если бы, ну, трудно увидеть в этих стихах все это и столько всего, и именно вот прочувствовать. И именно вот личностные отношения и вот а, доброжелательное, да, отношения вот вообще по-другому действует, и именно вот это действенно. А если нету вот доброжелательное отношение вот у лектора, как будто вся его как-то разговор мимо проходит просто, мимо преданных. А в этом случае прям в душу все слова идут. И спасибо вам большое. Вот, ну, Я, это я благодарю вас. Это очень вкусно, это очень интересно даже. Но теперь я хочу дать вам очень интересный пример слушателя. Был такой великий ученик Шилы Прабхупады, как Гопи Парнатхана Прабху. Игорь, переводить это или как? Да, Мгм. пожалуйста, я думаю, что многим это может быть интересно. იყო ეს ეხლა მსმენელის მაგალითს გეტყვით, იყო ესეთი დიადი მოსწავლე შილა პრაბჰუპადას გოპი პარანათანა პრაბჰუ. И в Майяпуре один раз так получилось, что там кто-то составляет списки, да, кто дает лекцию по Шримад Бхагаватам, Чайтанья Бхавани. Ну, есть такой дом большой. მაიაპურში ჩაიტანია ფავანში, ვინ კითხულობდა ლექციებს, სადგანდნენ ხოლმე სიებს. И на этой встрече была очередь какого-то молодого брахмана, который, видимо, или это не его пхава вообще проповедь, или он плохо подготовился, или он просто стеснялся сидеть на Виасасане. В общем, это было жуткое зрелище. და ერთი ახალგაზრდა ბრაჰმაჩარი კითხულობდა ლექციებს, ან მისი ფავა არ იყო ლექციის კითხვა, ან სუდად მოემზადა, ან ნერვიულობდა მიასასანაზე. მოკლედ, საშნელი სანახავი იყო. И он очень часто смотрел на часы, как они медленно тикают. და ძალიან ხშირად უყურებდა საათს, როგორ ნელა მიდის ეს საათი. Но многим стало скучно. Там были англоязычные брахманы, там еще какие-то, что-то начали тихо переговариваться между собой даже.
ბევრმა მოწყენილობა დაიწყო ერთმანეთზე რაღაცებს საუბრობდნენ კიდეც. Самое часто слышное от этого проповедника были местоимения вот такого рода, ну, протяжные местоимения. აი, ყველაზე ხშირად ესეთი ბგერებს გამოსცემდა ეს მხატაგებელი. Но это говорило о том, что ему трудно. ეს მეტყველებდა იმაზე, რომ რთულია მისთვის. Но был один человек, который очень внимательно слушал. მაგრამ იყო ერთი ადამიანი, რომელიც ძალიან ყურადღებით ისმენდა. Я был удивлен и даже впечатлен и смотрел на него все время. მე გაკურებული ვიყავი და გარკვეული შთაბეჭდილების ქვეშ და სულ მაგას უყურებდი. Это был Гопи Паранатхана Прабху. ეს იყო გოპიპარანა თანაბრაბ. Ну, лекция закончилась, я видел, как легко вздохнул этот проповедник. Наконец-то. ლექცია დასრულდა, ვნახე როგორ ამოისუნთქა მხატაგებელმა როგორც იქნა დასრულდა. Он сошел с Вьясасаны и быстро ушел. ჩამოვიდა უიესასანიდან და სწრაფად წავიდა. И вот к Гопи Паранатхане Прабху подошли несколько человек и спросили: Прабху, ведь можно вам задать один вопрос? და გოპიპარანა თანაბრაბუსთან რამდენიმე ადამიანი მივიდა და კითხა პრაბჰუ, შეგიძლიათ ერთი შეკითხვა დაგისვათ? Он сказал: да. მან უთხრა კი. Скажите, вот мы смотрели на вас, и вы были так внимательны. Что вам в этой лекции понравилось? Это было с оттенком пренебрежения сказано. და მას ეთით რამე უთხრეს, რომ კითხეს, რომ ხედავდით, რომ ძალიან ყურადღებით ისმენდით და რა მოგეწონათ? С некоторым сарказмом это было сказано. და ცოტა სარკაზმით იყო ეს ნათქვა. Гопи Паранатхана Прабху сложил руки в намасте и говорит: я слуга Шримад Бхагаватам. გოპიპარანა თანაბრაბუმ ნამასტეში შემოათავსახელები და თქვა, მე შრიმად ბჰაგავატამის მსახური ვარ. И в этом позиция слушателя. და ამაშია მსმენელის პოზიცია. Даже из такой ситуации можно получать великое благо. ესეთი სიტუაციებისგანაც შეიძლება უდიდესი სიკეთის მიღება. Поэтому, если вы видите, допустим, в моем лице или в чем-то лице не очень удачную такую вот встречу, ваша позиция внимательного слуги всегда поможет. ამიტომაც თუ თქვენ ხედავთ ჩემი სახით ან სხვის სახით მთლად არც ისე წარმატებულ ლექციას, მაშინ თქვენი ყურადღებითი მსმენელის позиция ყოველთვის დაგვეხმარება. Я благодарю вас за это замечательное утро. Счастья вам в преданном служении. А Шриле Прабхупаде слава. მადლობას გიხდით ამ შესანიშნავი დილისთვის, უბედნიერებას გისურვებთ, შრილა პრაბჰუპადას კი დიდება. Харе Кришна. Харе Кришна, спасибо большое, Парджанья Махарадж Прабху. Парджанья Махарадж Прабху ки джай.